Nona Gapindashvili yubilariya ჭადრაკის დედოფალი მსოფლიოსა და საბჭოთა კავშირის 5-გზის ჩემპიონია, ასევე ევროპის ქვეყნების ჩემპიონთა თასის 2-გზის, 11 გუნდური და 9 პირადი ოლიმპიური ოქროს მედლის მფლობელი. თუმცა ეს ჭადრაკის ოსკარის პირველი მფლობელი, საქართველოს მეოცე საუკუნის საუკეთესო სპორტსმენი ქალის ნონა გაფრინდაშვილის ტიტულების არასრული ჩამონათვალია. 12 წლის იყო, როცა ბათუმში მოსწავლეთა რესპუბლიკურ პირველობაზე მისი ფენომენალური ნიჭი მწვრთნელმა ვახტანგ ქარსელაძემ აღმოაჩინა. Პატარა ნონას რომ დიდი პოტენციალი ჰქონდა მალევე დამტკიცდა. 2 წელიწადში ქალთა შორის თბილისის და საქართველოს ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. საერთაშორისო აღიარებამდე კი სულ რაღაც 7 წელი აშორებდა. Პირველი მსოფლიო ჩემპიონი გახდი 21 წლის ასაკში, ეს მაშინდელი დროისთვის ახალგაზრული ასაკი იყო. რა თქმა უნდა, ის პერიოდი არ დამამისდება. ყველაზე დასამახსოვრებელი საერთოდ როცა პირველად ხდები მსგავს წარმატებას და რაც მთავარია ის რაც ხდებოდა საქართველოში. მერე რაც ხდებოდა თბილისის ვაგზალზე და მეორე დღეს რაღაც ფანტასტიკური შეხვედრა ოპერის თეატრში, სადაც ციგნაძე და ჭაპუგიანიც კი მონაწილეობდნენ. Წარმატება 16 წელი უწყვეტად შეინარჩუნა. 4 დიდი გამარჯვების შემდეგ პირველად 20 წლით უმცროს ქართველ მოჭადრაკესთან მაია ჩიბურდანიძესთან წააგო. გამარჯვებები არ მოდის მარცხის გარეშე. ხან ააგებ, ხან მოიგებ. მთავარია როგორ გზას გაივლი მთლიანობაში ორი თავების შერწყმამ ფანტასტიკური შედეგები მოიტანა და ფაქტიურად 40 წლის განმავლობაში ყველაფერი ჩვენი იყო. აქედან წამოვიდა სიტყვა ფენომენი. Ფენომენალური იყო ნონას ნიჭი მამაკაც მეტოქეებთან თამაშიც. ვაჟთა საერთაშორისო ტურნირებში მონაწილეობას მისთვის იმ პერიოდში განსაკუთრებული სირთული ახლდა. ის ქალი იყო. ქალთა ჭადრაკს ცოტა ცუდად უყურებდი მომენტში და ჰქონდათ ამის მიზეზი, იმიტომ რომ მარტო ტიტულებზე არა ლაპარაკი, გააჩნია ხარისხის თამაში. მე რო ჩემპიონი გახდი და პირველ ეგრევე მე მიწვია სასტინგის ტურნირიდან დაიწყო ყველაფერი დაიწყო ვაჟთა ტურნირებში თამაში. Ძალიან ცოტა ხანი დამჭირდა რომ უკვე ძალიან დიდი პატივის შემამიღრძო მაგათგან და მათი ჩვეულებრივი წევრი გახდი. მოსაგონარი ბევრი აქვს, თუმცა გამორჩეული ემოციით იმ დღეს იხსენებს, როცა დამოუკიდებელი საქართველოს სახელით პირველად გაიმარჯვა. ეს 92 წელს მოხდა, კიდე მოვასწარი მაშინ გუნდის სახელი გამოსვლა და ეს ჩვენთვის იყო რაღაც აუცილებლობა. ძლივსაგვიშვეს, იმიტომ ჩვენ გაეროს წევრი არ ვიყავით. გამონაკლისი გააკეთეს ჩვენთვის როგორც საჭერაგო ქვეყნისთვის. ნონა გაფრინდაშვილს დღეს 81 წელი შეუსრულდა. ჭადრაკის დედოფალს დაბადების დღეს თაყვანისმცემლები მთელი მსოფლიოდან, მათ შორის საქართველოს ხელისუფლების პირველი პირები ულოცავენ. ნონა გაფრინდაშვილმა საქართველოს სახელი მრავალჯერ გაიტანა ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ და ყოველთვის სიამაყით გვავსებდა თავისი ღირსეული ასპარეზობითა და დიდი გამარჯვებებით. ქალბატონმა ნონამ ოლიმპიადებსა თუ ჩემპიონატებში ყველა თავისი მონაწილეობა ქართული სპორტის წინსვლისა და მისი გულშემატკივრების უზარმაზარი სიხარულის საფუძვლად აქცია. მთელი გულით ვუსურებ ქალბატონ ნონას მხნეობას, დღეგრძელობასა და ბედნიერებას. ის მსოფლიოში პირველი ქალი იყო, რომელმაც დიდოსტატის წოდება მიიღო. ქალბატონი ნონა საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული და მაყოლჩი ამ სოფლიოში საქართველოს პარლამენტის სახელით ვულოცავ ქალბატონ ნონას დაბადების დღეს ჯანმრთელობას, დღეგრძელობას და წარმატებებს უსურვებ. სოფლიოს 5-გზის ჩემპიონი ნონა გაფრინდაშვილი პირველი ქალია, ვისაც ვაჟთა შორის დიდოსტატის წოდება მიანიჭა. მოპოვებული პრიზების ჩამონათვალი ვრცელია, თუმცა ჭადრაკის ქართველი მსოფლიო ვარსკვლავი ჯილდოებს შორის მთავარს, ხალხის აღიარებას და სიყვარულს გამოარჩევს.